არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს კრიტიკული აზროვნება, რომელიც აქვთ ამ სტუდენტებს და ამ მიმართულებით Silk Bank-თან თანამშრომლობა SkillVill-ის არის ეფექტური, იმიტომ რომ რამდენიმე თანამშრომელი გვყავს უკვე სტუდენტის სახით, SkillVill-ის სტუდენტის და მომავალში ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა გვექნება ურთიერთთანამშრომლობისთვის და უფრო ეფექტური იქნება ბევრად. ზოგადად დასაქმების ფორუმები ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მუდმივად გვაქვს საჭიროება ჯუნიორ პოზიციების და ჯუნიორ დეველოპერების, იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა ტექ მიმართულების თუ, არ ვიცი, სრულიად სხვა დომეინების. ასე რომ საკმაოდ კარგი წამოწყებაა, ხშირად გვეხმარება სწორი ტალანტების შერჩევაში და მოკლედ მივესალმები მაქსიმალურად. საკმაოდ წარმატებული გამოდგა სქილვილის დასაქმების ფორუმი. დიდი მადლობა მოწვევისთვის კომპანიას. ჩვენი მხრივ საკმაოდ ბევრი საინტერესო ადამიანი გავიცანით, ვისაც ვფიქრობთ, რომ ჩვენ კომპანიაში დავასაქმებთ და ძალიან კარგ საქმეს აკეთებს ამ მხრივ სქილვილი, რომ ძალიან ბევრ კვალიფიციურ კადრს ძენს ჩვენს ქვეყანას. ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ მივიღოთ მონაწილეობა და არ გამოვტოვოთ არც ერთი ესეთი შეხვედრა და დასაქმების ფორუმები, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც კომპანიებისთვის, იმიტომ რომ ახალი ტალანტები და ზოგადად ახალი შესაძლებლობები ზუსტად იქ ჩნდება ახალგაზრდებში და მონდომებულ და მოტივირებულ ადამიანებში, რომლებსაც სურთ, რომ აი ხვა დაიწყეს პროცესი და ახალი ნაბიჯები გადადგან. ჩვენთვისაც, როგორც კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი შესაძლებლობა ამ ადამიანებთან შემხებლობა. დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოსთვის დასაქმების ფორუმებში მონაწილეობა და მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ამ ფორუმებზე ხდება ახალგაზრდების დასაქმება, გარდა ამისა, მნიშვნელოვანია მათ კარიერულ ზრდაში მივიღოთ მონაწილეობა. დღევანდელ ფორუმში დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტომ გააცნო ახალგაზრდებს მიმდინარე აქტიური ვაკანსიები, გარდა ამისა, მათ ჰქონდათ შესაძლებლობა გაეცნოთ ჩვენთან არსებული მიმდინარე სერვისები და პროგრამები და მოხდა შეთავაზება მათთვის საინტერესო სერვისებისა და პროგრამების. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, კერძო სექტორთან მჭიდრო თანამშრომლობა, ჩვენ ყოველთვის მხარს უჭერთ ამ ინიციატივებს და ვთანამშრომლობთ აქტიურად კერძო სექტორთან. მსგავსი ტიპის ფორუმები უმნიშვნელოვანესია იმისთვის, რომ კერძო სექტორი და პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებები და ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულებები უფრო მჭიდროდ დაუკავშირდეს ერთმანეთს, ერთგვარი ხიდიც კი გაიდოს მათ შორის, რაც ხელს შეუწყობს იმას, რომ ბავშვებმა ის ცოდნა სტუდენტებმა, რომლებიც მიიღეს სასწავლებელში, გამოიყენონ სამუშაო პროცესში. დასაქმების ფორუმები ორივე მხარისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, კომპანიისთვის იმისთვის, რომ შევიძინოთ ესე რომ ვთქვათ გუნდის ახალი წევრები და მოვიძიოთ რელევანტური კანდიდატები, რომელსაც რაც კონკრეტული მიმართულებით აქვთ გამოცდილება და რა თქმა უნდა ახალგაზრდებსაც ხელი შეუწყოთ დასაქმებაში და კარიერის განვითარებაში. დასაქმების ფორუმი გვეხმარება უფრო ფართოდ გავასწროთ საზოგადოებას ჩვენი თავი, გარდა ამისა, უშუალოდ სამუშაო გამოცდილების არ მქონე კადრებს მივცეთ დასაქმების შესაძლებლობა და კომფორტული სამუშაო სივრცე შევუქმნათ მრავალი ბენეფიტით. სქილვილის დასაქმების ფორუმზე მონაწილეობის მიღება ძალიან მნიშვნელოვანია როგორც კომპანიებისთვის, ისევე სტუდენტებისთვის. ჩვენ ვეცნობით საინტერესო ახალგაზრდებს, ხოლო მათ ეძლევათ დასაქმების საშუალება. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის მსგავსი სახის ფორუმები, განსაკუთრებით სქილვილის ეს ფორუმი, რომელმაც მოგვცა ჩვენ კენგურუს შესაძლებლობა, რომ შევხვედრობით ძალიან ბევრ ასობით ახალგაზრდას და ასობით დაინტერესებულ პირს, განსაკუთრებით სქილვილის კურსდამთავრებულებს, რომლებთანაც ჩვენ კონკრეტული შეთავაზება გვქონდა, კონკრეტულად გავეცანით მათ, შევძლეთ, რომ გაგვეცვალა ინფორმაციები, CV და სარეკომენდაციო წერილებიც კი, რამაც მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ შევძლოთ სამომავლო განვითარება და თანამშრომლობა ერთმანეთთან. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო სქილვილისთვის და სქილვილის კურსდამთავრებულებისთვის, ვინაიდან ვმასპინძლობთ დასაქმების ფორუმს. დღეს დაახლოებით 20-მდე კომპანია იყო ჩართული აღნიშნულ პროცესში, რომლებიც სთავაზობენ ჩვენს კურსდამთავრებულებს აქტიურ ვაკანსიებს. ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ასევე კურსდამთავრებულებისაგან და ძალიან დიდი ინტერესი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სქილვილი მხარს უჭერს და ყოველთვის თანამშრომლობს კერძო სექტორთან, ვინაიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიული განათლების ხელშეწყობისთვის. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების რაოდენობა გაიზრდება, იმის პარალელურად, რომ გაიზრდება ჩვენი კურსდამთავრებულების რაოდენობა, 25 ნოემბრიდან ჩვენ უკვე შემოგვიერთდებიან სადიპლომო პროგრამების სტუდენტები, რომლებსაც ასევე ექნებათ შესაძლებლობა და ჩვენი მხრიდან იქნება შეთავაზებული მათთვისაც ესეთი დასაქმების ფორუმები.